მოგესალმებით ახალგაზრდა მეგობრებო. ახლაოდება ერთიანი ეროვნული გამოცდები და მინდა შემოგთავაზოთ ისტორიული ფილმების რეკომენდაციები, რომლებიც დაგეხმარებათ ისტორიულ მოვლენათა გააზრებაში. ცხადია, ფილმებით ისტორიას ვერ ისწავლით, მაგრამ მისი საშუალებით შესაძლებელია დასწავლული მოვლენების ვიზუალიზაცია, რაც ფრიად სასარგებლოა და מחსოვრებისთვის. ფილმის ყურებას სარგებლო მოაქვს მხოლოდ მას შემდეგ, რაც ისტორიული მასალა დამუშავებული გყავთ. то шег үзлия гарчева кинематографиული ფიქციის ისტორიული ფაქტებისგან მე გადავწყვეტე შევქნა 4 ვიდეოსგან შემდგარი плейлистი რომელიც პირობითად მოიცავს 4 ისტორიულ პერიოდს ძველი ისტორია უძველესი დროიდან ახალი წელთაღრიცხვის 303 წლამდე ანუ მილანისエდიქტამდე შუა საუკუნეების ისტორია 313 წლიდან 1517 წლამდე რეფორმაციის დასაწყისი ახალი ისტორია 1517 წლიდან 1871 წლამდე გერმანიის, იტალიისა და საფრანგეთის მესამე რესპუბლიკა და უახლესი ისტორია 1871 წლიდან 1991 წლამდე. ჩეს მიერ შეਚავული ფილმები, თხრობითი ისტორიული ფაქტების ეკრანიზაცია, რომელიც შესულია გამოცდების პროგრამაში. ასე რომ ჩემს რეკომენდაციებში ვერიხილობთ საინტერესო დრამებს, ტრილერებს, ძაფს სიუჟეტიან სანახაობებს, რომელსაც სამეცადინო ღირებულება აქვს. მომかんცველი მეცადინეობის შემდეგ თუ გადაწყვეტთ ფილმის გაトゥირთვას და ეთრიეთ პოპკორნი და შეარჩიეთ შემოთავაზებული ფილმებიდან ერთ-ერთი, ჩვენი მიწებთ. შეესწრები შევადგენო ისტორიულ მოვლენათათვის ინტერობის მიხედვით მართალია არსებობს ტრაიბალურ ერაზე ფილმები როგორიც არის 10000 წელი ჩვენს დედამიწაზე ცხოვრობდნენ მაგრამ ეს ძროის ფუჭი ხარჯვა მასიღირებული არაფერია გარდა იმისა რომ წარმოადგენელია مامუნტებზე ნადირობის შესანიშნავი ეკრანიზაცია ასევე არსებობს ბიბლიურ თემატიკაზე გადაღებული ფილმები მოსეს და სხვა რელიგიური ეპიზოდების შესახებ გარდა იმისა რომ ეს საკითხები არ შედის საგამოსტო პროგრამაში იმას ნიერო რომ არ მიეკუთვნება ისტორიულ ჟანრსაც. ჩემი პირველი რეკომენდაცია ფილმი გახლავთ 300. ფილმი კარგად აღწერს ძველი წელთაღი ხის თერმოპილეს ბრძოლის საკვანძო მომენტებს, როგორიცაა კარნაოს დღესასწაულის გამო ლეონიდასის შეზღუდული არმია ბრძოლა, ეფიალტესის ხალათი, რომელმაც მისცა პარსელეს უხელთეხილის შემოურულება და ლეონიდასის მარცხი, მაგრამ ფილმი ნახერათ ფანტასტიკური ჟანრია. გარდა იმისა, რომ პარტнерები გამოყალია სუპერ მეაომრებად, რომლებიც ისრებს შეძენ შებძლობენ, ფიჩში ნაჩვენებია რაღაც ფანტასტიკური ურჩხულები, კაცი ჭამია მონストრი ჭაჭვებში, ხელებ ხმლიანი ჯალათი, ჯადოქრები ხელყუმბარებით, სპილოები და მარტორქები ისე ძोमებში, რომ საოპარკის სასაცილო და საყარელო პინადრებს ვერაფრით შეატარებთ. რაც მთავარია, სპარსეთა რწმენა და კულტურა ზედაპირულ და აბსურდულადაა წარმოდგენილი. ასაც ჩან ზოროასტრიზმი სპარსელების დემოკრატიული ინსტიტუტები და ასე შემდეგ. თითქოს ეს არის მორდორი სპარტას ციდანთან. თუმცა თი სასარგებლო რაც ამ ფილმს აქვს, ძირითადი ფაბულა ემთხובה ისტორიულ მოვლენებს და ფილმი სამუდამოდ აღგამახსოვრებ თერმ ოპილეს ბრძოლის تاريخ 480 წელს. ფილმს აქვს სიკველი რომელიც ეხება სალამინის ბრძოლას, მაგრამ არ გერჩევთ. اور ناتیلی مخلوط এবا گرینیش მშვენიერების მოყარულება imageHeight. ფილმი სამას პარტანენზე მეવრად უფრო პაპსა. მეორე ფილმი რომელსაც გთავაზობთ, გქხავთ ოლივერ સ્ટોუნის ალექსანდრე. ეს არის საუკეთესო ფილმი ალექსანდრე მაკედონელის შესახებ. ალექსანდრეც გარდა განსაცხლებული ისტორიული პერსონაჟები, არისტოტელე, ფილიპე, ოლიम्पია. იდეალოთა ეკრანზეებული გავგამელას ბრძოლა. სამწუხაროდ ფილმს დაატყდა დაუმსახუროებელი კრიტიკა. როგორც ჩანს მართმადებულ კონსერვატიზმი გლობალური მოვლენაა და არა მხოლოდ ქართული. ასე რომ ბერძენ მაყურებლებისთვის მიუღებელი აღმოჩნდა მინიშნება რომ ალექსანდრე ჰომოსექსუალია და ოფსტრუქცია მოუწეს ფილმს. თუმცა უნდა აღინიშნოს რომ ფილმს ტემპი აკლია. დამღლელად ხანგრძლივია და ანჯელინა ჯოლი თანამედროვე არტისტიზმით და ყurit მოთრეული სექსუალურობით სრულად ასტენილია ეკრანისებული ეპოქის ხეული სენას. მე სამი ფილმი რომელსაც გთავაზობთ, გახლავთ ვილიამ ვაილერის 1959 წლის ფილმი ბენ-ჰური. ხოდია მეტყვით რომ ეს ფილმი არანერად არ ემთხოვ ერთიერნიერული გამოფენის პროგრამას. მაგრამ არის რაღაცები რასაც მინდა ყურადღება მიაქციოთ. უპირველეს ყოვლისა, შესანიშნავადაა გაშლილი ანტიკური ელინისტური ეპოქა. ძალიან კარგი თანაჩვენები რომის ეპიზოდი, რაც მე თავი არ ბოლა ეტლებით. სეთერბოლე იყო უფრო გვიანდელი ეპოქის დამახასიათებელია, მაგალითად ბიზანტიის იმპერატორი იუსტინიანე I-ის დროის, რომის დროსაც ეთრის მრბოლელთა პოლიტიკური პარტიების წარმოშვა. რაღაც მათი სამოსის მიხედვით. ლორჯი თეთრი წითელი 532 წელს საციркуლო შეჭibრების დროს მწوانه ლორჯების ძინაგს გაჯახება მოაწყეს, რაც ისტორიაში ცნობილია ნიკეას აჯाყების სახელით. ესე კითხე იმგონი შეສულია საგამოსუსაკითხებს ეზე რომ რბოლების ვიზუალიზაციისთვის შესანიშნავ მასალაა მეოთხე ფილმი რასაც გთავაზობთ არის ტელნი კუბრიკის პარტაკი ფილმი შესანიშნავია უສຸດად გadmoxebt უუფლებო მონის სულიერ განცدس აჯანყების სულს და ცირითა მემდინარეობას ძველი წელთაღ რაც 374 71 წელს მემდინარე მოვლენების სამუდამო და გამახსოვდებ ფილმში შეშანჩნავადაა ჩვენები gladiatore-ების წვრთნა და ისტორიული სიზუსტითა ამოცემული capua-ის gladiatoreთა სკოლა. ხ་დე არის დეტალები, რომლის დრამატიზებისთვის გადაააკეთეს. მაგალითად, როგორ შეიძლება შეეძინეს ქუის და მომუშავებელ კარიერზე მომუშავეს პარტაკი. ნუ სინამდვილეში ტრაგიელის პარტაკი მონათა ბაზრობაზე იყიდეს. ასევე მნიშვნელოვანი ისტომილება აჯანყებულთა გადაადგილების მარშრუჩიც. ფილმში ძალმომგებია სოციალური დრამა, სადაც მონები იბრძვიან თავისუფლებისთვის. ისტორიაში კი ცნობილია ფაქტი, რომ სპარტაკს და ჯანყებულებს ჰქონდათ იტალიის დატოუების საშუალება ალპების გზით. მაგრამ როგორც ჩანს, რბევის და შურისძიების სურვილიმა აჯანყებულები კლავს სამხედროთა დავრნა დიტარი რომისკა. ფილმი კი ამ epizoculeb-ს ყოფს და მხოლოდ თავის დაღწევის სულისკვეთებას გვთავაზობს. ძალიან კარგადarctanა ჩვენები ამ პარტავანი კლოდიუს კლაბერის მარცხი და კრასუსის გამარჯობა. ასე ფაქტი რომ კრასუსის გამარჯობა პომპეუსს მომიიწერა. კრასუსი და გრაკხუსი იდეალურად განასახერებს რომაელი არისტოკრატიის კეთილშობილურსახეს. ძალიან მომეწონა რომ ფილმში კრასუსი ახსენებს სულას, რომელსაც რომია იყო და პირულად შექმნა საშინელი პრეცედენტი. ფილმიც სწორედ ავის მომასწავებელი განწყობით თავდება. კიტკოს იგრძნობა სამოქალაქო ომის პირობები. რაც ეხება რომის სამოქალაქო ომს და რესპუბლიკის დაცემას, ჩემი რეკომენდაცია სერიალი რომი. HBO სერიალი არის საუკეთესო სერიალი, შეიძლება შეიძლება თიხელოთ აი ამ თემაზე. ვარენუსი და პულო უმაგრესი პერსონაჟებია, თანაც უნდა აღინიშნო რომ ისინი ნამდვილი ადამიანებია და მათ შესახેფჭა რაწერები არსებობს. ორ სეზონიან სერიალში ნაჩვენებია სამოქალაქო ომი იულიუს კეისარს და პომპეუს შორის. მეორე სამოქალაქო ომი ოქტავიანესა და ანტონიუს შორის. სამწუხაროდ, სერიალი სრულდება ელინისტური ეპოქის დასასრულით. მართალია, ძველი წელთაღრიცხვის 31 წლის აქტიუმის ბრზოლანა ჩვენები არაა, მაგრამ წარმოდგენილია ანტონიუსისა და კლეოპატრას თვითკვლევების ერთობ გროტესკული ვერსია. პირველ სეზონში იდეალურად დაახსნელი სამოქალაქო ომის მიზეზები. კარგა დაანაჩვენები ფარსალოსის ბრძოლა. ჩამოგვაყალიბდება სრული წარმოდგენა რესპუბლიკის მომხრთა არგუმენტებზე. თუ რატომ მოკლეს კიზარი. ძველი წელთაღრიცხვით 44 წელს. გასოცხრებულია პოლიტიკური ფილოსოფიის ისეთი ლეგენდები, როგორც სიცერონი და კატონი. კატონისtildeკრულობა საკმაოდ ზუსტად დაანახვენებ. თუმცა, ციცერონის შემთხვევაში მცირედი გადახოვვაა. რაც ყველაზე მაგარია, ეს არის საზოგადოებრივადაც ხარობული მორალით, წესებით, რელიგიით შოუ ახეხებს ამ განსხვავების ჩვენებას. სამწუხაროდ, შოუ შეწყيدეს. დიდი ხარჯების გამო, მაგრამ მოგვიანებით HBO მიიღო გადაწყვეტილება, რომ გადაიღოთ სამ ეპოქარის თამაში. იდეალურ სამყაროში ვერ ვიserialი გვქნებოდა, მაგრამ რას ვიზამთ. კრისტიანობის გავრცელებისას ააზრებოთ ორ ფილმს. ქრისტეს უკანასკნელი ძუნება და აგურა. მარტინ სკორსეზე ქრისტეს უკანასკნელი ძუნება ძალიან გრმა ფილმია. ეს არის ქრისტეს ალტერნატიული ისტორია. ცხადია, ფილმი ისტორიულ მოვლენებზეა გებული არა, მაგრამ ისტორიული ფაქტების აბსტრაქტულ გააზრებაში დაგეხმარებათ. ალბათ უკეთესად ღრმა ეპიზოდი როცა ქრისტე ესაუბრება პავლეს. ჩემი აზრით, ფილმი მოცემთ ქრისტიანობის 가르ਚლების მიზესთან ღრმა, საინტერესო ინტერპრეტაციას. ფილმი ამბდანაც მაგარია, რომ შესაძლოა ზალკე განხილვაც მიუძღვნა და განხილვაში ჩავtorch Corsese-ს კიდევ ერთი შედევრი სიჩუმე, რომელიც რელიგიის თემის უაღრესად სკრპულოს უსაკითხებს ეხება. რომ არ გამოტოვოთ, გამოიწერეთ ჩემი არხს. რيتჩელა აგორას ეს ფილმი ჩემი აზრით იმდენად ახლოა სინამდვილესთან რომ შეიძლება დააკოსპექტოთ და დაიჭიროთ თუმცა უმშვენიერესი ریჩელ უაისი ფილმს ალამაზებს მაგრამ ჰიპათია მოკლეს ამოც წლის ასაკში ხოლო ფილმში ბევრად ახალგაზრდაა ფილმი უზუსტეს წარმოადგენს მოცემთ ადრეული ქრისტიანობის ძალმომრაობის ისტორიაზე როგორ გავცელდა რელიგია როგორ დააქციეს ალექსანდრიის ბიბლიოთეკა აგრძალეს მეცნიერება царис саги азрис და ჩაგვრის ისტორიაテრორი რომელიც ვრცელდებას релиგიის სახელით. სულასycopებორო თუ თქვენ თვლით რომ ჩემ შემოთავაზებულ სია შეირდება შევსება გთხოვ დააფიქსირეთ თქვენი რეკომენდაციები. აბიტურიენტებს კი გისურვებთ წარმატებას. გამოიწერეთ ჩემი არხი და დააჭიკკეთ ზარის ხატულას. მომავალ შეხვედრამდე.